დღეს სიტყვების გამოცნობაში ვინც წააგებს ამ ვიდეოს კომენტარებიდან გადაურიცხავს 50 ლარს ორ კაცს. ამიტომ ბოლომდე უყურეთ. გესლი. ესე? გესლი. როგორ? გესლი. დენთი. გესლი. თესლი? გესლი, გოგო. თუ კურკა იგულისხმე, კაი. გესლი. თეს? თევზი. გესლი. გ. ე. გ. გ მეთქი გოგო. როგორ? გ. ღ. გ. გ. გ, ჰ, გესლი. გესლი. ყლინჯი. ელარჯი. ყლინჯი. როგორ? ყლინჯი. რიჟი. ყლინჯი. ქრინჯი. ყლინჯი. ბრინჯი. ყლინჯი. ვერ ვიგებ, ანუ არ გამოკვეთავ სიტყ ასოები თუ არ გამოკვეთე, ვერ გავიგებ. კაი. ყლინჯი. ყლინჯი? დამთავრდა მუსიკა და გაიგე. არ გამიგი, არ იყო დასრულებული ჯერ. ვინც არ იცით ჰალსტუხი არის ქართულ ხალხურად, ქართულად ეგ. კისკისი. კისკისი? გაიგე, ხო? ჰა? კისკისია, ხო? გამარტივად. კიცი, მერე გამოკვეთე. მე მგონა ძალიან სწრაფია და ვერ გაიგე კისკისი. ყველი. გველი. ყველი. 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 ყვერი. ყველი. ძველი. ყველი. ფსელი. ნელი. ხელი. ველი. ყველი. ყველი. ხო. ხო თქვი მე. არა, არ თქვი. ერთო ჩემო, რა არასამართლიანად თამაშობ. ვამბობ პოჭოდი სიტყვას და არ მეუბნები. არა. ახლა ნიჩია დასრულდა ხალხო, ეხლა ჯერანი ვითამაშოთ და ვინც წააგებს ეგ არის რა, ერთამდე. ჯ ი რ ნ ჯ ი რ ნ ჯ ი რ ნ ჯ ր ნ ჯ რ ნ კაი, მოკლედ, კომენტარებში დაწერეთ კომენტარი, ისე თვითონ აგარჩევთ, იმიტომ რომ თვითონ თავის ფული უნდა ჩაარიცხოს და ორ ადამიანს უეცრად დაგირიცხებათ 50 ლარი, უფრო სწორედ მოგწერთ, მერე PR ნომერს გამოგზავნით ან რაღაცას და დაირიცხავთ. ვსო, ამიტომ ელოდით ყველა.